მუნიციპალურ სასადილოებში ბენეფიციარებისთვის ადგილზე მომსახურება განახლდა. Უკვე დასრულდა თამარის სასახლეში, ასევე ფრიდონ ხალვაშის, ტაბიძისა და ლერმონტოვის ქუჩებზე მდებარე სასადილოების რეაბილიტაციისთვისაც ბიუჯეტიდან 240 000 ლარი გამოიღო. Ქალაქის მასშტაბით მუნიციპალური სასადილოებით 7585 ბენეფიციარი სარგებლობს. Ინფორმაცია და ვიდეო მასალა ბათუმის მერიის პრეს სამსახურმა მოგვეწყდა. Უკვე დღეისათვის ჩვენ არ გვყავს ასეთი მომლოდინე ბენეფიციარი სიაში და იმ 7600 ბენეფიციარს მომსახურებით შესაბამისი სტანდარტებით მნიშვნელოვანია რომ ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტი ახორციელებს სოციალურ და ჯანდაცვის პროგრამებს მათ შორის 53000 ბენეფიციარმა ისარგებლა ჩვენი სოციალური და ჯანდაცვის პროგრამებით ამავდროულად მნიშვნელოვანია რომ ხორციელდება სოციალური მიმართულებით ისეთი პროექტები როგორიც არის სოციალური სახლების მშენებლობა ასევე მოხუცთა ასევე შესაბამისი ბენეფიციარებისათვის თავშესაფარის მშენებლობა